თქვენ უყურებთ არგუმენტებს, ჩვენი სტუმრები არიან თიაგო გოტიშვილი და იან თაძე. ქალბატონია, მოგესალმებით. ქალბატონია, მოგესალმებით. როგორ შეაფასებთ, ქალბატონია, თქვენგან დავიწყებ, თუ ნებას მომცემთ, როგორ შეაფასებთ იმას, რომ სამინისტრო და თვითონ მინისტრიც თავს არიდებენ გამოთქვან თავისი პოზიცია მოპირისპირე მხარესთან ერთად ამ თემაზე, რადგან არამხოლოდ არგუმენტებში, არამედ პირდაპირ საუბარში დღეს ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა თავად დიმიტრი შაშკინი მოგვეწვია, რომელმაც უარი განაცხადა და გარდა ამისა გავიგეთ მისი პოზიციაც. ის ფიქრობს, რომ მაესტროს დამოკიდებულება სამინისტროს პოლიტიკის მიმართ არის ძალიან მკაცრი და მხოლოდ იმ შემთხვევაში იფიქრებს, მოვიდეს თუ არა ჩვენთან სტუმრად, თუ ჩვენ შევარბილებთ პოლიტიკას. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და ვიტყვი ერთ რამეს. ამ სრულებით არ მეკვირს, რომ ბატონი შაშკინი არ მოვიდა თქვენთან სტუმრად და არის დიალოგი ტელევიზიით, მაშინ როდესაც გუშინ სტუმრად ყავდა რადიო თავისუფლების ეთერში მე-12 კლასელი გოგონა ანი მუსხელიშვილი, რომელიც ამბობდა, რომ მათი მთავარი მესიჯი არის გთხოვთ, რომ მოგვისმინოთ. ესე იგი, მინისტრი, რომელიც არ უსმენს მოსწავლეებს, რომლებსაც ჩემი აზრით შესაძლოა, მისი აზრით არა, ლეგიტიმური მოთხოვნები აქვს. მიუხედავად ყველაფრისა, ვთქვათ, რამდენად სწორად აფასებს მინისტრი მათ პროტესტს ან არასწორად, მას უბრალოდ მე მგონი არ აქვს უფლება, რომ არ მოусმინოს მე-12 კლასელ მოსწავლეებს. და თუ დავიწყებთ ახლა განჯას იმის შესახებ, რომ 15 ბავშვს აქვს პროტესტი თუ 1000-ს აქვს და კიდე რამდენი 1000-ს არა, აბსოლუტურად ამას არ აქვს მნიშვნელობა. მე მგონი ქავატონთია პირველ რიგში დამეთახმება, რომ როდესაც არის პრობლემა და ეს პრობლემა არის მოზარდთან დაკავშირებული, ის უნდა გადაიჭრას ჰუმანური მეთოდებით. და საუბარი იმის შესახებ, რომ მინისტრი არ დაელაპარაკება ახალგაზრდებს და საერთოდ არ მოусმენს და ახალგაზრდები იტყვია, რომ ერთადერთი თხოვნა გვაქვს, რომ მოგვისმინოს ამ ადამიანმა, ნუ მე არ ვიცი, ამის მერე აღარ მიკვირს, ვისთან საუბარზეც არ უნდა თქვას უარი. თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონ თია, და როგორ ახსნით მინისტრის და ასევე სამინისტროს ჩინოვნიკების დამოკიდებულებას მედიის და მოსწავლეების მიმართ? ისინი არ გამოთქვავენ თავიანთ მოსაზრებებს იმ მედიაში, რომელშიც ფიქრობენ, რომ იმ შეკითხვებს არ დაუსვავენ, რომელიც მათ ხელს აძლევს, და ასევე არ ხვდებიან თვითონ მოსწავლეებს, რომლებიც პროტესტში იღებენ მონაწილეობას და გამოთქვამენ. ალბათ არ ვიქნები ორიგინალური თუ ვიტყვი, რომ ნებისმიერი დაპირისპირების მადლობა ღმერთ ჯერ კონფლიქტში არ არის ეს ყველაფერი გადაზდილი და იმედია ძალიან გონივრული დამოკიდებულება და ადეკვატური ნაბიჯები იქნება გადადგმული, რომ ეს არ გამწვავდეს, ეს გაუგებრობა და უთანხმოება ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ნებისმიერი გაუგებრობის, ნებისმიერი დაპირისპირების, აზდა სხვადასხვაობის გადაჭრის ერთადერთი ცივილიზებული გზა დღეს კაცობრიობამ დიალოგის ფორმა აღიარა. ეს ყველამ ვიცით. მე მიჭირს თქმა, რატომ არ დგამენ ოფიციოზიდან დიალოგზე ნაბიჯებს? მაგრამ საინტერესო რა მოტივებია? მე არ ვიცი მათი მოტივები, რატომ არ ხდება ეს. შესაძლებელია, არ ვიცი, შეიძლება ამ შემთხვევაში შეიძლება გაუთვალისწინებლად ზოგიერთ მიაჩნია პრინციპულობის გამოხატულებად, ვთქვათ, კატეგორიული გადაწყვეტილებების რკინის ხელით გატარება. არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე საერთოდ ყოველთვის თავს ვარიდებ ინტერპრეტაციებს და ანალიზს, მაშინ როდესაც არ ვიცი, ვთქვათ, ორივე მხარის პოზიცია და არ მეძლება საშუალება, რომ ანალიზი გაუკეთო თვითონ პოზიციებიდან გამომდინარე პირველ პირში გახმოვანებული მოტივაციის თუ მოსაზრებების დეკლარირება. თუმცა მეტნაკლებად პოზიცია პრინციპში ოფიციოზის ცნობილია, ანუ პრეზიდენტმა ძალიან კარგად გამოთქვა. რატომ არ მოდიან დიალოგზე? მე ამასთან დაკავშირებით გამოგახსენეთ. რატომ არ მოდიან მოსწავლეებთან დიალოგზე? რატომ არ მოდიან? ხო, ეს არის. ეშინიათ მოსწავლეების როგორ ფიქრობთ? ეშინიათ მათთან შეხვედრის არ აქვთ პასუხი შეკითხვებზე? არ ვიცი, შეიძლება ზოგიერთ მიაჩნია, რომ თუ კი გარკვეულ პრეტენზიაზე, მოთხოვნაზე, ვთქვათ, ზემოდან დაშვებულ ბრძანებაზე, ალტერნატიული მოსაზრების ან პროტესტის გამოხატულების რაიმე ფორმით დეკლარირება და რაიმე ფორმით ამ ყველაფრის წარმოჩენა ხდება, თუ კი ამ საკითხის განხილვა დადგება დღის წესრიგში, შეიძლება არის გარკვეული საფრთხე სუბიექტური, ეს ასე არ ხდება ხოლმე, რომ შემდგომში კიდევ შემდეგ რეფორმულ ნაბიჯს და შემდგომში ასე ვთქვათ რეფორმ
რეფორმის ფარგლებში გათვალისწინებულ ინოვაციას სიახლესაც ასევე დაუპირისპირდეს, შეიძლება განსხვავება. ანუ პაციენტის დაშვება. მე ასე ვფიქრობ, არ ვიცი, კიდევ ამბობ, მაგრამ ზედაპირულად როგორც სურათი დღეს გამოიხატება, შესაძლოა ეს პრეცედენტის დაშვების თავიდან აცილების მოტივით ხდებოდეს. ქალბატონო, თქვენ თუ ეთანხმებით ამ მოსაზრებას, შესაძლოა ეს მართლაც იმიტომ ხდებოდეს, ასე ვთქვათ, უარის თქმა კონტაქტზე, რომ მომავალში, როდესაც კიდევ გადაწყვეტს ხელისუფლება რაიმე რადიკალური ნაბიჯის გადადგმას, ანუ ამ პრეცედენტმა მათ ხელი არ შეუშალო და კიდევ არ მოთხოვონ დათმობაზე წასვლა. მე ძალიან კარგად მახსოვს პრეზიდენტის განცხადება რამდენიმე წლის წინ, როდესაც მაბრძანა, რომ ყოველთვის მინანია, როდესაც უკან დამიხევია და არასდროს არ მინანია, როდესაც უკან არ დამიხევია და წინ წასულვარ. ესეთი განცხადება შესაძლოა მისაღები იყოს რომელიმე ჩვეულებრივ მოქალაქის მიერ ნათქვამი, მაგრამ როდესაც პრეზიდენტი ამბობს ამ სიტყვებს, მე მგონია, რომ ეს არის ძალიან საგანგაშო და ის, რაც ხდება დღეს, არის სწორედ ამის გამოხატულება, რომ რასაკვირველია, მე ვეთანხმები ქავატონთიას, არ უნდა დაუშვან პრეცედენტი, როდესაც მითუმეტეს ახალგაზრდები გაიტანენ რაღაც საკითხს ისე, როგორც ისინი თვლიან საჭირო. აი, ერთ მაგალითს მოგიყვანთ, რატო გამიჩნდა ეს ნამდვილად ჩემი აზრით დაშვებით ჰიპოთეტურია, ხო, ეს მე არ შემიძლია დავამტკიცო, რომ ნამდვილად ამ მოტივაციით ხდება, თუმცა ასე გამოიყურება. თუმცა ნებისმიერ ვერსიას აქვს არსებული. რიგ შემთხვევაში, ვთქვათ, მშობელებთან ვატარებ ტრენინგებს, ზუსტად მოზარდებთან ურთიერთობის და ეფექტური კომუნიკაციის და ჰარმონიული განვითარების და ასე შემდეგ ხელშეწყობისათვის და ყოფილი შემთხვევა ზუსტად ეს მე ქავტონოა, ეს გამონათქვამი მაინდამაინც ყურში არ მომხვედრია, შეიძლება ესე ვერ ვადევნებ ხოლმე თავყურს ამ ყველაფერს, მაგრამ მშობლის მხრიდან გამიგია, რომ მე ვფიქრობ, რომ ერთხელ თუ გავატანინებ თავისას, შემდგომში ეს უკვე ტრადიციად და ასე ვთქვათ, ბუნებრივი ქცევის სტილად გადაიქცევა და რიგ შემთხვევაში უფროსებს მართლა აქვთ ამის საფრთხის განცდა და მე მგონი, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ვამბობ, რაც ჩემმა მეცნიერებამ, ფსიქოლოგიამ ამ მიმართულებით ექსპერიმენტული კვლევები აწარმოა, გარკვეული ემპირიული გამოცდილებით დააგროვა ცოდნა და გამოცდილება, რომ ასეთი მიდგომა არ არის უბრალოდ არანაირი პოზიტიური შედეგის მომტანი, იმიტომ რომ რიგ შემთხვევებში კომპრომისი, შეთანხმება, კონსენსუსზე დაფუძნებული, ვთქვათ, იგივე ალტერნატიული უფრო მეტად ურთიერთშეთანხმებაზე დაფუძნებული ახალი გადაწყვეტილების მიღება, სწორედაც ორი მხარის უფრო მეტი გაგების, ერთმანეთში დადებითი განწყობების შემუშავების და კეთილ განწყობილი ურთიერთობების და ჰარმონიული თანაცხოვრების წინაპირობა ხდება ხოლმე. თუმცა მინდა ახლა წაგიკითხოთ ციტატა თვითონ შაშკინის ინტერვიუდან, რომელიც მან მისცა რადიო პალიტრას. მისი მოსაზრება და მისი გამოცდილება ლიბერალიზმთან დაკავშირებით თქვენგან ძალიან განსხვავდება, ქალბატონათია. შაშკინმა განაცხადა, რომ მოსწავლებთან ლიბერალუმა და დამოკიდებულებამ ნაყოფი ვერ გამოიღო და თავის დროზე თურმე მშობელს მისთვის სწავლა რომ არ დაეძალებინა, უფრო მედროს ფეხბურთის თამაშს დაუთმობდა. ქალბატონოია, თქვენი აზრი მაინტერესებს, რამდენად ამართლებს მართლაც მოზართან ლიბერალური დამოკიდებულება? თუ იქნებ კაცრი ხელი ჯობია მართლა, იქნებ არ ცდება ეს ადამიანი? მე მაინც გავმიჯნავდი ერთმანეთისგან მშობლის დამოკიდებულებას შვილის მიმართ და სახელმწიფოს დამოკიდებულებას მოზარდის და სკოლის მოსწავლის მიმართ. რა თქმა უნდა, პირადად მე მას ამგონია, ჩემი თავი ლიბერალური ადამიანი, 10 წელი სკოლაში ვასწავლიდი. თან გამოცდილი პედაგოგი ხარ. სხვა მეთოდი რა არის ბავშვთან ურთიერთობის, არ ვიცი საერთოდ, მაგრამ სხვა რამე მინდა ვთქვა, სახელმწიფოს დღეს რა უნდა? სახელმწიფო უპირისპირდება მე-12 კლასელ მოსწავლებს, თუნდაც 15 ადამიანს, თუნდაც ერთ ადამიანს და ცდილობს, რომ გატეხოს ეს ადამიანი, ხო? ამის ალტერნატივა არის ის, რომ დაუჯდეს, დაელაპარაკოს და თავისი უფროსობა და თავისი გონიერება გამოხატოს იმით, რომ დაარწმუნოს ახალგაზრდა, რომ სწორედ ის არის მართებული ისეთი ქცევა, როგორსაც უფროსების თავაზობენ, ხო? რანაირად შეიძლება ხო მშობელი, როდესაც თავისშვილს მკაცრად ექცევა, ესეც კი არ არის მოსაწონი და მე პირადად არ შემიძლია ვთქვა, რომ ეს ჩვენი საქმე არ არის და თვითონ გადაწყვეტოს როგორ მოექცევა. მაგრამ როდესაც სახელმწიფო ექცევა ესე ახალგაზრდებს, ეს ხო ყველა თითოეული ჩვენგანი საქმეა. ეხლა მე ბევრ დისკუსიას შევესწარი ამ დღების განმავლობაში და ერთ-ერთი კითხვა პირველი რაც მოდიოდა იყო ესეთი, რომ ესენი მართლა ოროსნები ხო არ არიან და ხომ არ ეზარებათ სწავლა და აქედან ხომ არ მოდის მართლა? მინდოდა სხვა შორს ამ შეკითხვის დასმა. თქვენ როგორ ფიქრობთ? იქნებ მართლა ეზარებათ ამ ბავშვებს სწავლა? ეხლა
მოდით თქვათ, მაშინ ობიექტურად რა ისწავლეს ამ ბავშვებმა თავისი სასწავლო გეგმების მიხედვით. პირველი და მეცხრე კლასის ჩათვლით მათ ისწავლეს საგნები ისე, როგორც ტრადიციულად სწავლობდნენ სკოლაში. დღევანდელმა მეთორმეტე კლასელებმა მეათე კლასში ისწავლეს ტრიმესტრულად, ანუ ერთი ტრიმესტრის განმავლობაში სწავლდნენ ქიმიას, შემდეგ ბიოლოგიას, შემდეგ ფიზიკას, ხო? ანუ სამი თვის განმავლობაში ისწავლეს. შემდეგ მე-11 კლასში მათ უთხრეს, რომ აირჩიეთ საგნები ნებაყოფლობით, მათ აირჩიეს საგნები და მე ვისაც შევხვდი, არც ფიზიკა, არც ქიმია და არც ბიოლოგია არც ერთ არ აურჩევია, ანუ იყო ამის საშუალება, რომ არ გესწავლა არც ერთი და ეხლა მე-12 კლასში თხოვენ საგნებს სრულად, ანუ სრულყოფილად, სრულფასოვნად. ეხლა ამ ახალგაზრდების მოთხოვნა არის ერთი, რომ ეს გამოცდები არ იყოს, იმიტომ რომ მათ სრულფასოვნად ეს საგნები არ უსწავლიათ, არა იმიტომ რომ როსნები არიან, არამედ იმიტომ რომ სახელმწიფო ჰქონდა კვირაში 9 პარასკევი და ცვლიდა მოკეთ აი ამ სასწავლო გეგმებს წლიდან წლამდე. და მეორე რამ არის, რომ ჯერთი არ უსწავლიათ და მერე მეთხოვენ, რომ თუ შეიძლება შეგვირჩიონ საკითხების გარკვეული რაოდენობა და გვითხრან, რომ მინიმუმი ნიშნავს იმას, რომ მაგალითად 100 საკითხს მომზადებთ ქიმიაში, 100 ბიოლოგიაში, 100 ქიმიაში. ანუ ფაქტობრივად ეს ახალგაზრდები ითხოვენ სამართლიანობას მათ მიმართ და ითხოვენ იმას, რომ დიახ, თანმიმდევრულობასაც ითხოვენ და ითხოვენ იმას, რომ ელემენტარულად ანგარიში გაუწიონ იმ ფაქტს, რომ თვითონ სახელმწიფოს მათთვის არ უსწავლებია ეს საგნები სრულყოფილად. ანუ არ ამბობენ უარს არც გამოცდების ჩაბარებაზე, არც სწავლაზე. უბრალოდ ამბობენ, რომ ეს მინიმალური ზღვარი მთელი საგნის მიხედვით კი არ დაგვიდგინოთ, როცა ჩვენ არ ვიცით რას ვკითხავთ და ყველაფერი უნდა ვისწავლოთ. არამედ შეარჩიონ 100 საკითხი, რომელიც არის ყველაზე მნიშვნელოვანი. თუმცა მინისტრი ეს 100 საკითხი გამოიწვია. თუმცა მინისტრი დარწმუნებულია, რომ იმდენად მარტივი იქნება ეს გამოცდები, რომ თითქმის ყველა მოსწავლე მათ ჩაბარებას შეძლებს. ხო, ჩვენ პირდაპირ საუბარში გუშინ მაიამი მინოშვილი მყავდა და მანაც განაცხადა, რომ იმდენად ასე ვთქვათ, თითოეულ მოსწავლეზე მორგებული და მარტივი იქნება ეს ტესტები, რომ არ არის სწორი აი ამ საკითხის ასეთ პრობლემად ქცევა. ქალბატონთია, რეალურად მიგაჩნიათ ეს, რომ მართლაც იმ განათლების სისტემის მსხვერპლებმა, როგორებიც არიან დღევანდელი მოსწავლეები, შეძლონ მარტივად დაძლიონ ეს ტესტები? მე აქ რამდენიმე საკითხს გამოვყოფდი. პირველი, ეხლანდელმა ხელმძღვანელობამ განათლების სისტემაში თვითონ განაცხადა ეს საქვეყნოდ დაფიქსირდა ეს დამოკიდებულება და მოსაზრება, რომ იყო ხარვეზები, რომლებიც წინახელი განათლების სისტემის მართვის პერიოდში იქნა დაშვებული. იგივე ისწავლების ფორმა, რომელიც ქალბატონმა იამ ახსენა სამ თვეში ერთი საგანი და შემდგომ დიდი პაუზა ინტერვალი და თუ არ მეშლება მას ინტეგრირებული სწავლების მეთოდს უწოდებდნენ, შეიძლება მეშლება სახელდება, მაგრამ ვიცით, რასაც გულისხმობთ ამ ყველაფერში, დაბრუნდა ძველ რეჟიმში. ანუ რაღაც თაობას სხვა სტილით და სხვა რეჟიმში ჰქონდა სერიოზული საგნების ათვისება, მიწოდებული როგორც შესაძლებლობად, ახლა სხვაგვარად ხდება. ანუ რეალურად რეფორმა მიმდინარეობს, დაიწყო, ვიცით, როდიდანაც დაიწყო და იყო მთელი რიგი ხარვეზები, ამას არც ქვეყნის პრეზიდენტი არ მალავდა და მან საკმაოდ მკაცრად გააკრიტიკა ის საკითხები, რომლებიც დღეს უკვე ხარვეზებად არის ცნობილი. არიან ეს მოსწავლეები მსხვერპლი აი ამ ხარვეზებში? ამ გაგებით ეს მოსწავლეები არიან რბილად და ყველაზე მარტივად, რო ვთქვათ, დაბნეულები ამ ყველაფრის შედეგად და მე სხვა კუთხით დავაყენებდი საკითხს, რომ ის რაც თქვენ გადაცემაში გუშინ გახმოვანდა, ხო შეიძლება დიალოგის რეჟიმში გახმოვანებულიყო მათთან კონტაქტში? რა უფრო მეტად, ეს მე ჩემი კუთხით და ფსიქოლოგიის გადასახედიდან შევხედავ, რა უფრო მეტად დაამშვიდებს ამ გაგებით, თუნდაც აჟიტირებულ და პანიკებულ არ მოვერიდები ამ სიტყვას, შეშინებულ ახალგაზრდას, რომელიც აბსოლუტურად დაბნეულია და ახალი, ანუ სიახლის პირობებში გარკვეულ რისკს ხედავს, გარკვეულ თავში დაუწმუნებლობას განიცდის. რამდენად უფრო სწორი იქნებოდა, ალბათ არ არის ეს სადაო საკითხი, რომ ეს ყველაფერი გახმოვანებულიყო დიალოგის რეჟიმში და ამხრივ დამშვიდების ცდელობა ყოფილიყო მათი, ვიდრე გამიჯნა და დისტანცირება. მე ვფიქრობ, რომ სალაპარაკო ის არის, რა ფორმით ხდება ამა თუ იმ შინაარსის მიტანა. შესაძლებელია მე არ გამორიცხავ, მე შინაარსობრივად არ ვიცნობ ამ გამოცდას, მაგრამ ერთი რამე მაეჭვებს, რომ როცა კომპიუტერთან ურთიერთობის
Кет системит унда царим. Ам системит унда царим артуз. Гамот тебе. Небисмери. Ан гамот даром мелиц компьютер там бардебам.